პირველში მადლობა მოლოცვისთვის. რაც ეხება გერაისთან ფინალს, რა თქმა უნდა ჯეროდა გამარჯვების, ვიყავი ამისთვის მზად. მქონდა რევანში ასაღები ოლიმპიურ თამაშების შემდეგ, მსოფლიო თამაშების შემდეგ. დიდი ხანი ველოდებოდი ამ მომენტს და მადლობა ღმერთს, რომ მე ეს შევძელი და ავიღე რევანში. წინ კიდე მსოფლიო ჩემპიონატი მელოდება, ვეცდები რომ მსგავსი შედეგი გავიმეორო და ყველაფერი გავაკეთო იმისთვის, რომ ჩემი ოცნება ავისრო და გავხდო მსოფლიო ჩემპიონი. მე მასე ვხდი ოლიმპიურ თამაშებზე ნახევარფინალი, შემდეგ მსოფლიო ჩემპიონატზეც ნახევარფინალი შევხდი, სამწუხაროდ დაუმარცხდი და ეს უბრალოდ ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო ეს ამ შეხვედრის გადალახვა, იმიტომ რომ კიდევ ბევრჯერ ჩემი კარიერის განმავლობაში კიდევ ბევრჯერ შევხვდებით ერთმანეთს და ეს აუცილებელი იყო ჩემი მოტივაციისთვის. რა თქმა უნდა, მოლოდინი მქონდა ევროპის ჩემპიონატისთვის გამარჯვების, თუმცა ხდება ხოლმე სპორტსმენის ცხოვრებაში, არ მიდის ისე, როგორც დაგეგმილი გაქვს, თუმცა ამით არ გავუტყდი და იმის გამო, რომ დავმარცხდი ევროპის ჩემპიონატზე, წამოვედი აქ, რა თქმა უნდა, მწვრთნელების რჩევი, წამოვედი და მივიღე მონაწილეობა იმისთვის, რომ ეს ჩემი შეცდომა გამომესწორებინა. რა თქმა უნდა, მინდა 67 კილოგრამის კატეგორიაში ასპარეზობა, თუმცა ვნახოთ, დაველოდოთ მოვლენებს რა როგორ იქნება, ჯერჯერობით გაურკვეველია ეს ყველაფერი, თუმცა ჩემი მიზანი არის, რომ 67 კილოგრამის კატეგორიაში დავიწიო და ოლიმპიურ თამაშებზე მივიღო მონაწილეობა. კი, ვაპირებთ უნგრეთის ქალაქ ბუდაპეშტში სარეიტინგო ტურნირს, ვაპირებთ მონაწილეობის მიღებას, რის შემდეგაც საქართველოს ნაკრები დაკომპლექტება მსოფლიო ჩემპიონატისთვის და მსოფლიო ჩემპიონატისთვისაც დიდი იმედები მაქვს, რომ მივიღებ მონაწილეობას.